Kartul upiloto saprenia paratevis წარმოებაზე ვისაუბრებთ გიორგი მოლდინაშვილის რუბრიკაში. გიორგი მოლდინაშვილი მასავით საკონსტიტუციო ჯგუფის ხელმასრულებელმა დირექტორმა ვაჟა თორდიას თან მენეჯმენტის დირექტორს და მიხეილ როგავას თან მენეჯმენტის დირექტორის მოადგილეს უმასპინძლა ვნახოთ ინტერვიუ. მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, ჩვენ გიერთდებით დღეს თბილისის 31 ქარხნიდან, სადაც სტუმრობთ თამ მენეჯმენტს, კომპანია, რომელმაც ცოტა ხნის წინ დაანონსა პირველი ქართული უპილოტო საფრენი აპარატის შექმნის შესახებ. დამთანხმებით, ძალიან ამბიციური და უპრეცედენტო განაცხადია ავიაციის ისტორიაში. დღეს ამ თემაზე უფრო მეტს გვეტყვის უშუალოდ პროექტის სულის ჩამდგმელი ადამიანი, რომელთანაც ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ასოცირდებოდა და ასოცირდება 31 ქარხანდა და ეს მთელი პროექტი. ჩვენ დღევანდელ რუბრიკის სტუმარია ბატონი ვაჟა თორდია, რომელსაც მე მივესალმები. ბატონ ვაჟა, ძალიან დიდი მადლობა დღევანდელ რუბრიკაში მონაწილეობისთვის. თქვენ დიდი მადლობა გადაცემაში მიწვევისათვის. დიდი მადლობა თქვენ რომ გამონახეთ დრო. მოდით პირველ რიგში დავიწყოთ საუბარი თამ მენეჯმენტზე. მაინტერესებს, როდი შეიქმნა ეს კომპანია, რა ეტაპები გაიარა ამ კომპანიამ განვითარების? ეს კომპანია შეიქმნა 2015 წელს. მე შევხვდი ბატონ ბიძინას და გადაწყვეტილება მიიღო, რომ კერძო ფირმა შემოსულიყო აქ. ტერიტორიაზე და გამოგვიყეს 33000 კვადრატული მეტრი ყოფილი სამწყობო სამქრო და აგრეგატების სამქრო. და ჩვენ დავიწყეთ იქიდან, რომ ეს სამქროები არ პასუხობდნენ იმ სტანდარტებს, რასაც ჩვენ ვაპირებდით წარმოებას. ამიტომ წელიწად ნახევარი ორ წლამდე მოვახმარეთ ამ სტანდარტების მიხედვით ეს შენობები შევაკეთეთ და დღეს თქვენ ნახავთ რამდგომარეობაში ეს სამწყობო სამქრო. ეს არის გაკეთებული სტანდარტების მიხედვით ნებისმიერი კომპანია, თუნდაც ბოინგი შემოვიდეს აქ, არ შევსწრო. სრულ მომსახურებას გაუწევთ. მე როგორც ვთვით, ჩვენ აქ გვაქვს სამქროების სქემა, სადაც წარმოება იქნება თქვენ კომპანიის მიერ, ანუ პროცესი, სადაც წარიმართება. ანუ უფრო დეტალურად რო გითხრათ, ეს რა სქემაა? ეს სქემა ტრადიციული სქემა, სტანდარტული, როცა ახალი ტექნიკა შემოვა და ჩვენ დღესა ვართ დაკავებული ძველი ტექნიკის SU-25-ის რემონტი და Mi-24-ის, Mi-8, Mi-17, Mi-24-ის ვერტფრენების რემონტით, მოდერნიზაციით და აქვე განლაგდება ახალი პროექტები და ჩვენი უპილოტო დრონები, რომელზეც ლაპარაკი იყო დეკემბრის თვეში. ხო და ჩვენ ყველაფრით მზათა ვართ შექმნით საკონსტრუქტორო ბიურო კვალიფიცირებული გამოცდილი კონსტრუქტორებისაგან. მუშახელი საკმაოდ კვალიფიცირებულია სტანდარტის მიხედვით და დღესაც მუშაობთ. თქვენ ნახავთ, ჩვენ უკვე ადგილზე ვნახავთ. მართლა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ესეთი დონის, ასე რომ ვთქვათ, პროცესი დაიწყეთ. თქვენ ძალიან დიდი ხანი უდგახართ ამ საქმეს სათავეში და მე ძალიან მიხარია, რომ თქვენ აგრძელებთ ასე აქტიურად. იქ ნახავთ ჩვენს მიერ წარმოებული, ჩვენ ამ პროექტზე დავიწყეთ 2002 წელს და 7 ადგილიანი თვითონავი დაპროექტებული იქნა
ჩვენი კონსტრუქტორების მიერ ამერიკაში, 2 წელს ნახევარი ამერიკაში იყო 15 კონსტრუქტორი პროექტირებშიკები და 30 მუშახელი იქ აწყვეს ეს თვითმფრინავი და დღეს ნახავთ ამ თვითმფრინავს. ძალიან საინტერესოა, ველოდებით ამას. მოკლედ ეხა გადავინაცვლოთ ჩვენ უკვე ამ კროში და უკვე განვაგრძობთ იქ საუბარს. ჩვენ გადმოვინაცვლეთ უკვე ამ კროში და განვაგრძობთ საუბარს კომპანიის დირექტორის მოადგილესთან მიხეილ როგავასთან, რომელიც უფრო მეც გვეტყვის უპილოტო საფრენი აპარატის პროექტის შესახებ და ასევე სხვა პროექტების შესახებ, რომელზეც ეს კომპანია მუშაობს. მიშა, ძალიან დიდი მადლობა დღევანდელ რუბრიკაში მონაწილეობისთვის, მოგესალმები. ჩვენ ბატონ ვაჟასთან, როდესაც დაიწყეთ საუბარი უპილოტო საფრენი აპარატის პროექტის შესახებ, მან თქვა, რომ ეს პროექტი აქტიურ ფაზაშია. მოდი უფრო დეტალებში წავიდეთ. მაინტერესებს, როდი დაიწყო ამ პროექტის განხორციელება და ვინ ქმნის ამ უპილოტო საფრენ აპარატს? ესენია ქართველები თუ თქვენ უცხოელები ყავთ ჩამოყვანილი? მადლობა გიორგი, მოგზანებისთვის პირველ რიგში და ინტერესებისთვის ამ ჩვენი პროექტით. მინდა ვთქვა, რომ ჩვენ ამ პროექტზე დაიწყეთ მუშაობა 2 წლის წინ, როცა ჩვენი გუნდი შეიკრიბა და ჩვენ განსაზღვრეთ კომპანიის ყველაზე პოტენციალურად მომგებიანი და ყველაზე საინტერესო პროექტები და დავინახეთ მომავალი ამ პროექტებში, რადგანაც უპილოტოს დარგში, რადგანაც იყო არაერთი წარმატებული მათი გამოყენება საბრძოლო ველზე და ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ მივიღო მონაწილეობა და შეგვექმნა ისეთი კონცეფტი, რადგანაც ჩვენ გავგვაჩნია ყველანაირი საშუალება, რომ ვაწარმოოთ ამ ტიპის დრონები საქართველოში, როგორც მატერიალურად, აგრეთვე ინტელექტუალურად. თუ შეიძლება, რომ ვილაპარაკოთ ინვესტიციის ოდენობაზე, რა ინვესტიცია ჩაიდება ამ პროექტში? ეს გააჩნია პირველი დაკვეთიდან და პოტენციალური მყიდველის სასურვილისგან, რა უნდა რომ დრონი აკეთოს, ასე რომ ვთქვათ, და აქედან გამომდინარე იქნება განსაზღვრული ინვესტიციის რაოდენობა. და ძირთად თქვენ ალბათ შესწავლილი გეკნებათ, რომელ ბაზარზე გაქვთ, გარდა საქართველოსი, რა თქმა უნდა საქართველოში დარწმუნებული ვარ, ამაზე იქნება გარკვეული მოთხოვნა. გარდა საქართველოსი, რომელ ბაზრებზე არის მოთხოვნა? მე თამამად შემიძლია ვთქვა, რომ დრონის თავისი მახასიათებლებიდან და ფასიდან მომდინარე იქნება ყველა ნებისმიერი ქვეყნისთვის დიდი შენაძენი. და ძირითადად ამ დრონს ექნება, გარდა ვთქვათ, ჩვენ ვიცით, რომ რა თქმა უნდა სამხედრო კომპონენტი აქვს ამ დრონს, ამ დეტალებში რა თქმა უნდა არ წავალთ, მაგრამ ძალიან აქტიურად გამოიყენება ასევე დრონი სამოქალაქო დანიშნულებისთვის, როგორც აი მაგათად სოფლის მეურნეობა და ასე შემდეგ. ან თქვენ დრონსაც ექნება იგივე პოტენციალი და იგივე ფუნქციები? არა, ჩვენი დრონი არის პირველ რიგში სამხედრო დანიშნულების. ჩვენ დრონს შეიძლება სადაზვერვო მისიები შეასრულოს, აგრეთვე განახორციელოს საზღვრების კონტროლი და გაუწიოს დახმარება საარტილერიო ქვედანაყოფებს საბრძოლო ველზე, რათა მიზნის კორექტირება მოახდინოს. ძირითადად მაინც სამხედრო დანიშნულება ექნება. მიშა, ჩვენ ვიცით, რომ დრონებს სხვა ქვეყნებიც აწარმოებენ და ამ კუთხით საკმაოდ დიდია კონკურენცია. მოდი მაშინ დეტალურად გითხარი, რა უპირატესობა ექნება ამ დრონს და რა შესაძლებლობები ექნება სხვა დრონებთან შედარებით, რომელსაც სხვა ქვეყნები, მათ შორის ჩვენ სამეზობლოში აწარმოებენ. რა თქმა უნდა, ანუ პირველ რიგში მინდა გაუსვა ხაზი იმას, რომ ჩვენ დრონს შეიძლება სადაზვერვო კონფიგურაციაში 72 საათის განმავლობაში იფრინოს დამატების საწვავი აუსებით. აგრეთვე მას შეუძლია 350 კილოგრამის შეიარაღების ტარება, რომელიც არის მართვადი და არამართვადი, და გაანადგუროს როგორც მეტოქეს ცოცხალი ძალა, აგრეთვე ჯავშანი ტექნიკა და შენობა ნაგებობებიც უმაღლესი სიზუსტით, რადგანაც ის გათვალისწინებული არის, რომ გამოიყენება თანამედროვე სანავიგაციო მოწყობილობები, აგრეთვე ოპტიკური სისტემა სამიზნესი და იყოს ანუ ერთ-ერთი დომინანტი საბრძოლო ველზე, ასე რომ ვთქვათ. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ სხვა დრონებთან შედარებით ეს იქნება მისი უპირატესობა, რაც რეალურად შემკვეთებს გაუჩენს იმ სურვილს, რომ თქვათ ესეთი დიდი კონტრაქტების გაფორმება მოხდეს თქვენს კომპანიასთან? დიახ, თავისი მახასიათებლებიდან გამომდინარე და ფასიდან გამომდინარე ჩვენ ვფლით, რომ ის დიდი შენაძენი იქნება ნებისმიერი ქვეყნისთვის შეიარაღებულ ძალებისა. და პირველ რიგში იქნება საქართველოსთვის დიდი პოტენციალი. ჩვენ დიდი იმედი გვაქვს და რა თქმა უნდა ჩვენ
პრიორიტეტი იყო რომ საქართველოს თავდაცვის სამინისტროსთან შეგვექნა ეს პროექტი. კეთილი. მე ვიცი რომ თქვენ სხვა საინტერესო პროექტებზეც მუშაობთ, ბატონმა ვაჟემ ჩვენი საუბრის დასაწყისში ბრძანა რომ თქვენ შექმნით სამოქალაქო საჰაერო ხომალდი, რომელზეც საკმაოდ დიდი ენერგია და ინვესტიცია ჩაიდო. მე ვიცი რომ მაკეტი და ერთ-ერთი ეგზემპლარი უკვე დგას. მოდი გადავინაცვლოთ. ამ საჰაერო ხომალდზე არის საუბარი, რომელზეც თქვენ მუშაობთ და ადამიანები გადაასწავლეთ და როგორც ვიცი, საკმაოდ აქტიურად აპირებთ ამ საჰაერო ხომალდის წარმოებას. მოდი დავათვალიეროთ შიგნით და მე უკვე გავაგრძელოთ საუბარი. ეს რამდენ ადამიანზე არის მიშა გათვლილი? კონკრეტულად ეს მოდელი არის გათვლილი 7 ადამიანზე. მას შეუძლია ფენა განახორციელოს 2500 კილომეტრის მანძილზე, სიმაღლეზე 6000 მეტრა. ეხლა ჩვენ რაც პროექტიც რაც მომზადებული გვაქვს, ეს არის 9 ადგილიანი, რადგანაც ბაზრის მოთხოვნები შეიცვალა და ჩვენ შევქმნით ისეთი მოდელი, რომელიც რა თქმა უნდა პოტენციურ დამკვეთებთან და მარკეტინგული სამუშაოების შემდგომ რომ დააკმაყოფილოს ყველა მოთხოვნა, მას იგივე უპირატესობები შეინარჩუნება და დაემატება ასე რომ ვთქვათ საპირფარეშო ოთახი და სამზარეულო და უფრო მაღალი იქნება და ხანძლიური და უფრო კომფორტული იქნება ისეთი გრძელ გზაზე სამგზავროდ. მაინტერესებს რამდენი ესეთი თვითფინავის წარმოებას შეძლებს თქვენი საამქრო თქვათ მოთხოვნის შემთხვევაში? გააჩნია შეკვეთის რაოდენობას. როგორც T-31 აგრეთვე ეს თვითფინავის სიტყვაზე ჩვენ შეგვიძლია წელიწადში ვაწარმოთ 31 ერთეულიდან 131 ერთეულამდე შეკვეთიდან გამომდინარე. საკმაოდ დიდი რაოდენობაა. გვაქვს ჩვენ მისი პოტენციალი და სივრცე მაგისთვის საჭირო. დაწმუნებული ვარ ამ პროექტზე საკმაოდ დიდი მოთხოვნა იქნება განსაკუთრებით ისეთ ბაზრებზე როგორც არის ახალო აღმოსავლეთი სადაც საკმაოდ მზარდია საავიაციო სექტორი. მიშა მე მინდა აუცილებლად კითხო პანდემიასთან დაკავშირებით. არ იყო არც ერთი კომპანია რომელსაც ზემოქმედება არ მოახდინა თქვათ ამ ვირუსმა. როგორი გავლენა მოახდინა თქვენ კომპანიას და ხო არ შეცვალათ გარკვეულწილად თქვენი გეგმები? რა თქმა უნდა ჩვენს შეგვეხო არ შეიძლება და რომ ჩვენ არც ჩვენს არ შეგვეხო და გლობალური პანდემიით გამოწვეული ზარალი. თუმცა მინდა ვთქვა რომ რადგანაც იყო ეს შეზღუდვები და მიმოსვლა იყო შეზღუდული ქვეყნების შორის ამან შეგვაფერხა, მაგრამ იმის გამო რომ ჩვენ კონტრაქტებში არა გვაქვს დიდი გადაცდომა მუშაობაში და ჩაბარებაში. მე შემიძლია ვთქვა, რომ ჯერჯერობით ყველაფერი ნორმების ფარგლებშია ჩვენთან. ძალიან კარგი, ალბათ თქვენი კომპანია არის ის იშვიათი გამონაკლისი, რომელზეც ესეთ პირდაპირი გავლენა არ მოახდინა, როგორც ვთქვათ წარმოების კუთხით, ასე ფინანსურად და ბოლოს მინდა კითხო სამომავლო გეგმებს. როგორია თქვენი მოლოდინი 2021 წელში და როგორია ვთქვათ გრძელვადიან პერსპექტივაში თქვენი გეგმები? ესე იგი, ანუ რაც შეეხება 2021 წელს, ჩვენ დიდი იმედებს ვამყარებთ T31 ეს პროექტს, რადგანაც თვით რო ეს იქნება წარმატებული პროექტი. ტელემაყურებელს რო უთხრეთ, ეს T31 არის უპილოტო საფრენი აპარატები. ხა, მასზე ვამპარებთ და საერთოდ ჩვენ სამხედრო ავიაციის განვითარებას ვხედავთ მაგ დარგში, უპილოტო საფრენი აპარატების და სამომავლოთაც ვაპირებთ მაგ მიმართულების გავლენას. ეს ორიენტაცია იყოს უპილოტო საფრენი. რა თქმა უნდა, მიუხედავად იმისა, რომ ეს პროექტი მზად არის და ფინანსებისთვის, 9 ადგილიანი ბიზნეს ჯეტი და მაგაზეც დიდი იმედი გვაქვს, რომ მაგაზეც გამოჩნდება პოტენციური მყიდველი და დაინტერესება მსოფლიო ჩვენ საქართველოში წარმოებული ბიზნეს ჯეტით. აგრეთვე ჩვენ ვაგრძელებთ მუშაობას 25-ის ღრმა მოდერნიზაციაზე, რომ მისი სუსტი ადგილები გავაძლიეროთ და ძლიერი ადგილები შემოვნარჩუნოთ, ასე ვთქვათ. მოგეთ მრავალწახნაგოვანი, ასე ვთქვათ, თქვენი გეგმა. მე მინდა ძალიან დიდი წარმატება გისურვოთ სამომავლოდ, ძალიან მნიშვნელოვან საქმეს ემსახურებით და ქმნით არა მარტო ინფრასტრუქტურას, არამედ ქმნით ადამიანურ რესურსს, რომელიც ყველაზე მნიშვნელოვანია ქართული ავიაციისთვის. მე დღეს ვემშვიდობები მიხეილ როგავას. ჩვენ კი შევხვდებით ტრადიციულად მომავალ ორშაბათ საინტერესო თემები და საინტერესო სტუმრებთან ერთად დროებით.